Batumi თავდაცვისა და უსაფრთხოების რიგით მე-13 საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა გახსნა. სიტყვით გამოვიდნენ პარლამენტის სპიკერი არჩილ თალაკვაძე და თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. სტუმრებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძეც მიესალმა. ორდღიან ფორუმს თავდაცვის სფეროს საერთაშორისო ექსპერტები და სხვადასხვა ქვეყნის პოლიტიკოსები ესწრებიან შეხვედრაზე საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებსა და რუსეთის მხრიდან განხორციელებულ ჰიბრიდულ ომზე ისაუბრეს. საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა სალომე ზურაბიშვილმა ოკუპირებულ რეგიონში არსებულ ჰუმანიტარულ პრობლემებზე და მათი გამწვავების საფრთხეებზე ისაუბრა. მან საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევებით დაინტერესებისკენ მოუწოდა. რაც შეეხება საქართველოს ყოველდღიურ საფრთხეებს, ყველაფერი ოკუპირებული ტერიტორიებისკენ მიდის. ტერიტორიების 20%-ამდე კონტროლის არ ქონის გამო, რაც თავისუფლად გულისხმობს რუსეთთან დაძაბულობას და საფრთხეშემცველ სიტუაციებს, რომელსაც საქართველო ყოველდღე იცილებს თავიდან. ძალის გამოუყენებლობის შესახებ ხელშეკრულების გათვალისწინებით. მხოლოდ ბოლო ორი კვირის განმავლობაში ორი ჰუმანიტარული ტრაგედია ვიხილეთ. ქალბატონი მარგო ბატიაშვილი გარდაიცვალა, რადგან გამშვები პუნქტის სარგებლობის უფლება არ მისცეს, რათა დროულად ემკურნალა. თამარ გიგაურკი ახლა გადარჩენისთვის იბრძვის ცხინვალის საავადმყოფოში, ვერ იღებს მისთვის საჭირო სამედიცინო მკურნალობას, რისი მისცემის საშუალებაც ჩვენ გვაქვს. მინდა მოგმართოთ ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეებს, რომ სწრაფად მოუძებნოთ ამ ტრაგედიების თავიდან აცილების ეფექტური გამოსავალი. რუსეთი უნდა დაარწმუნოს ყველა თქვენგანმა, რომ არსებობს ვალდებულებების შესრულებისა და საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების აუცილებლობა. ესაა რეგიონის ხანგრძლივი უსაფრთხოების წინაპირობა. კონფერენციაზე ქვეყნის წინაშე არსებულ მთავარ გამოწვევად ოკუპაციასთან ერთად რუსეთიდან მომდინარე ჰიბრიდული ომი დასახელდა. არსებული საფრთხეების პრევენციად ქართველმა პოლიტიკოსებმა ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში საერთაშორისო საზოგადოებისგან მკაფიო მხარდაჭერის იმედი გამოთქვეს. რუსეთი რჩება უსაფრთხოების ყველაზე დიდ საფრთხედ. იგი აგრძელებს ახალი კედლებისა და მართლმხართების შემოვლებას ჩვენს ტერიტორიებზე. ჩვენი პარტნიორები უნდა აგზავნიდნენ კრემლის მისამართით მკაფიო გზავნილებს, რომ საზღვრების შეცვლა უკანონო შეჭრითა და ოკუპაციით მიუღებელია. რუსეთი იძულებული უნდა გახდეს იმოქმედოს საერთაშორისო პრინციპებისა და ნორმების შესაბამისად. როგორც ქვეყანა ერთგული დემოკრატიის, ტოლერანტობისა და სამართლიანობის, ჩვენ ვერ დაგვაშინებენ. სამშვიდობო ინიციატივა კი არის იმის დასტური, რომ საქართველო კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების ერთგული რჩება. ჩვენი ქვეყანაში განვიხილავთ უსაფრთხოების საკითხებს, რომლის 20%-იც რუსეთის მიერაა ოკუპირებული, სადაც ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია ადმინისტრაციული საზღვრების გასწვრივ გრძელდება. რუსეთი კი დესტრუქციულ და დესტაბილიზაციის აქტივობებს ახორციელებს. ეს გახლავთ სტრატეგიული მნიშვნელობის რეგიონი, სადაც ისტორიულად აღმოსავლეთი და დასავლეთი ერთმანეთს ხვდება. შავი ზღვის რეგიონი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური უსაფრთხოების არქიტექტურაში. ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას ამერიკელმა კონგრესმენმა საქართველოს მიმართ მკაფიო მხარდაჭერა დააფიქსირა. ადამ კინზინგერმა ამერიკაში არსებული ორპარტიულობის ფონზე ხაზი გაუსვა იმას, რომ დემოკრატები და რესპუბლიკელები ბევრ საკითხზე ვერთაფრთხდებიან, მაგრამ საქართველოს მტკიცე მხარდაჭერის კუთხით ერთ აზრზე არიან. მინდა მიმართო საქართველოს მოქალაქეებს, ამერიკის შეერთებული შტატები მუდამ თქვენს გვერდით დგას თვითგამორკვევის უფლებების, ტერიტორიული მთლიანობის უფლებების დასაცავად. ჩვენ არასდროს ვაღიარებთ საქართველოს უკანონო ოკუპაციას, რომელსაც დღეს ვადევნებთ თვალს. არ ვაღიარებთ ყირიმის უკანონო ოკუპაციას და ჰიბრიდულ ომს, რასაც რუსეთი თუ სხვა ქვეყნები ახორციელებენ. თქვენ ხართ თავისუფლების გამორჩეული მხარდამჭერები. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს გაწევრიანებას ნატოში. ვჯერა, რომ უნდა იყოთ ნატოს პარტნიორი მისი უფლებებითა და პრივილეგიებით. საქართველო ისაა, ვინც ჩვენ გვჭირდება. ორდღიან ფორუმს თავდაცვის სფეროს საერთაშორისო ექსპერტები და სხვადასხვა ქვეყნის პოლიტიკოსები ესწრებიან. კონფერენცია გადაწყვეტილების მიმღე პირებს შორის აზრთა გაზიარებისთვის ნატოსა და ევროკავშირში საქართველოს მომავლის თაობაზე საუკეთესო პლატფორმად შეფასდა.